მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც გვექნება ჩვენ ასეთი გაშლა, ტაროს დახმარება თქვენთვის სხვადასხვა სფეროში. Როგორც ვიცით, ექიმთან ჯანმრთელი ადამიანი რატომივა, ხო ესეა? ასეა ტაროსთანაც. ტაროსთან არასოდეს არ მოდის ესეთი დალხენილი ადამიანი. Აკითხავენ ტაროს, როცა რაღაცის გაგება უნდათ, როცა რაღაცის გარკვევა უნდათ, როგორ მოიქცნენ, რანაირად მოიქცნენ, გადადგან თუ არა ესა თუ ის ნაბიჯი, კონკრეტულ პიროვნებასთან როგორ მოიქცნენ, შემოუშვან თუ არა ეს კონკრეტულ პიროვნება თავის ცხოვრებაში და აი ასე. Რამდენი ადამიანიც არის, იმდენი შეკითხვა, ხო, იმდენი ინტერესი და იმდენი პრობლემა. Ძირითად პრობლემებზე გავამახვილოთ ყურადღება ჩვენს დღევანდელ გაშლაში. ტაროს დახმარება პირად ურთიერთობაში. Დავსვავ რამდენიმე შეკითხვას. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი. თქვენი მოლოდინი, მისი ნაბიჯები, მისი დაბრუნება და თქვენი მოლოდინი. Თქვენ ელოდებით, როდის დაბრუნდება ეს ადამიანი, როდის გამოგიგზავნით SMS, როდის დაგირეკავთ, მოკლედ ხართ დაძაბული. Ვნახოთ ტარო როგორ ხედავს ამ სიტუაციას. Როცა თქვენ ელოდებით თქვენი პარტნიორის დაბრუნებას ურთიერთობაში. Ვნახოთ. Მე გავშლი 4 ვარიანტად. Არკანებს დავაწყობ 4 ვარიანტად და თქვენ რომელიმეზე ჩაიფიქრეთ, აი ეს მოახდინეთ კონცენტრირება თქვენი ყურადღების და ესე იგი საუბრობთ რაზე? კონკრეტული პიროვნების, ჩაფიქრებული პიროვნების, ანუ პარტნიორის დაბრუნებაზე. რას ფიქრობს ეს პიროვნება? პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება რომელიმეზე და აქ იქნება პასუხი თქვენთვის. თქვენი მოლოდინი თქვენი პარტნიორის მიმართ გადმოდგამს თუ არა ნაბიჯს, მისი ნაბიჯები, მისი დაბრუნება თქვენთან ერთად თქვენს ურთიერთობაში, მისი ნაბიჯები, მისი დაბრუნება თქვენს ურთიერთობაში. Რომელიმე დაიმახსოვრეთ, ან ეს, ან რომელიმე. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება აი კონკრეტული არკანისკენ და რამდენადაც ტარო მუშაობს ლადარის პრინციპით, აი ის იქნება თქვენი პასუხი. ინტუიციურად რომელიმე აირჩიეთ, აი ამ შეკითხვასთან დაკავშირებით. ვიმეორებ, პარტნიორის დაბრუნებაზე არის შეკითხვა. დავიწყოთ. Партнёрის დაბრუნებაზე. Აქ ჩანს ისეთი ინფორმაცია, რომ ჯერ ერთი თქვენი ძალისხმევაა საჭირო და თქვენი აქტიურობა, რომ დაბრუნდეს ეს პიროვნება. რატომ გაქვთ თქვენს თავზე დაბალი წარმოდგენა? თქვენ უფრო მეტი ხართ, ვიდრე თქვენი პარტნიორია. თქვენ თავზე არა გაქვთ, ნუ რაღაც ესეთი თვითშეფასების კოეფიციენტი, რო იტყვიან. არ არის ეს მაღალ დონეზე. Უფრო დაბალი წარმოდგენა გაქვთ თქვენ თავზე, სადაც აი ძალიან აგებთ სხვადასხვაშორის. Საერთოდ ეს ურთიერთობა არ მოსწონს ვიღაცას, ვინც არის გარდაცვლილი თქვენს ოჯახში, ახლობელი, ვინც არის გარდაცვლილი. აი ეს პიროვნება, ეს პიროვნება არის უკმაყოფილო თქვენი ნაბიჯებით. ზოგადად საერთოდ ეს ურთიერთობა მაინც და მაინც არ გამოირჩევა დიდი სიმყარით. თქვენი მონდომება ჩანს, აქტივობა ჩანს მენტალურ დონეზე, შეიძლება ფიზიკურათაც. მაგრამ თვითონ ვიზიდას თქვენ ფიქრობთ, აი ეს პიროვნება, იცით როგორია, აი საჭიროებს ხარში დგომას სულ, აი რაღაცა
Sul unda atriot, ase vtkvat, ra, ai sul unda kmaqopaze qaldet, sul unda epopinot, sul unda pativiscet, sul unda eperot. Tken tu gaqt amisi nervebi da amisi dro, ki batono, magram rotsa didi siqvarulia, ki batono, rotsa didi siqvarulia, sheileba. Moklet es ari tkveni archevani. Ak pirovnebis nabijis gadmodgmis perspektiva aris im shemtkhovashi tu tken gadadgavt pirvel nabijs es pirovneba ertkhelats ikneba gadmodgavs nabijs magram ra aris itsit ai am pirovnebam upro itsis upro pasdebs tavis tavs im dros rotsa nolia isi pasi es pirovneba upro met pasdebs tavs vidre tken romelsats რომელიც 10 ჯერ უფრო აღმატებული ხართ ამ პიროვნებაზე, მაგრამ თქვენ საკუთარი თავის ფასი არიცით. აი ეს განსხვავებაა თქვენ შორის. ეს პიროვნება ისე წარმოაჩენს თავისავს თითქოს თქვენზე მეტია და სწორედ ამით შეგაყვარათ თავი და თქვენს გონიათ და თქვენს დაიჯერეთ რომ თქვენზე მეტია. მოკლედ ეს არის თქვენი არჩევანი და თანდათანობით მიხვდებით იმ მედია ვისანაც გაქვთ საქმე. შემდეგ აი აქ გადმოვედით მეორეზე. Misi nabijebi. Misi nabijebi, misi survili, rom tkventan dabrundes. Ekhla nakhet ak rogori situatsia, ak aris ervianis kvertkhebi. Ara, ugatsrao, tskhrianis kvertkhebi. Da ak aris dabneuli adamiani, tsit. Ai ra unda. Zalyan unda ak urtiertobashi dabruneba, magram ragatsis gamo tavsi kavebs. Ragatsis gamo titkos tavis adgieba arunda, titkos isev problemashi chabma arunda, titkos ragatsa pasukhvisgvelobis ageba arunda, ragatsis gamo tavs ikavebs. Tumtsa ai isse unda dabruneba ro ai ra vitsi. Sheileba itkvas rom ai es ra protsesits mimdinareobs khoi tkvens urtiertobashi. Es ari zalyan qari saputzveli aks. Am urtiertobaze, bevri rame gaketebula, am urtiertobistvis, tkveni ertat qopnistvis. Magram moxta ise, rom aikhla dges distantsiaze chans es pironeba. Da ragatom gas, ar vitsi, bolo konfliktis gamo, konflikti moxta rame. Konfliktis gamo es adamiani tavs ikavebs, rom ukan dabrundes. Ais pironeba. Arada dit chans gaushobs khelidan, rom itsodes. Am piron, ეს პიროვნება ვერც კი ხვდება თქვენი სახით ვის დაკარგავს. Ცოდო ასეთი ადამიანი, რომელიც ვერ იყურება შორს. Შემდეგი, საუბრობთ პირად ურთიერთობაზე და ესე იგი ვიდეო იწერება, როგორც ტაროს დახმარება, ტარო გეხმარებათ თქვენ ახლა, რომ რჩევებს გაძლევთ. ტაროს დახმარება სხვადასხვა საკითხებში. Ეს არის ფაქტიურად ტრანსცენდენტული თამაში. Ვინც აქ ჩაიფიქრეთ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი კონკრეტული პიროვნების პარტნიორის დაბრუნებაზე, მისი ნაბიჯები, მისი ზარი, მისი SMS-ი მისგან. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ნუ მოკლედ ეს პიროვნება, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ. ვიზედაც ფიქრობთ, ეს პიროვნება მომართულია უფრო გართობისთვის. Mistuis ეს თქვენთან ურთიერთობა არ არის, არ მოიაზრება სერიოზულად და ცოტა იყოს ბოჭავს კიდევაც. ეს პიროვნება შებოჭილობას ვერ აიტანს, ცუდად გრძნობს თავს. Მას ურჩევნია რომ გააგრძელოს გზა და გამოუშვას ეს ოხშივარი, ასე ვთქვათ, და დაიხარჯოს ამ თავის ვნებებში. ესე ურჩევნია. Ნახოთ აქ ერთ არგანსაც ამოვიღებ და კონკრეტულად დავსვავ აი აქ. Შეკითხვას დაბრუნდება ეს პიროვნება მისი დაბრუნების პერსპექტივა თქვენ ცხოვრებაში. მისი დაბრუნების პერსპექტივა თქვენ ცხოვრებაში. ამ პიროვნებასთან რამის იმედი ნაკლებად უნდა კონდეთ. იმიტომ რომ პიროვნება რომელიც პიროვნება რომელიც უფრო ხორციელ სიამოვნებაზე დადის იცით. მისთვის არის მატერიალური და ხორციელი სიამოვნება. ამ ქვეყნად უპირატესი და პრიორიტეტული. Რა სიზავთ
ეს არის თქვენი არჩევანი, არა უშავს. ესეც ალბათ საჭირო იყო, თქვენ რო ქონოდათ ასეთ ადამიანთან ურთიერთობა, ალბათ ესეც საჭირო იყო თქვენთვის. Რომ გცოდნოდათ, რომ ასეთი ადამიანებიც არსებობენ, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ძალიან დაიხარჯეთ ამ პიროვნებაზე. Სხვა თუ არაფერი გიყვართ და გენატრებათ. Შემდეგი, აი აქ. Თქვენი რჩევა კონკრეტული პიროვნების ნაბიჯის გადმოტკვაზე. Ეს როგორი ურთიერთობა იცით? აი რო იტყვენ კბილ მწარე, მაგრამ თან განვითარებადი. Ერთმანეთსაც რო ვერ თმობთ და ვერ შორდებით ერთმანეთს, თან ვითარდება. ყოველი რაღაცა ასეთი შელაპარაკების თუ კონფლიქტის დროს თქვენ უკეთ იცნობთ ერთმანეთს. უკეთ და უკეთ. სულ უკეთ და უკეთ. ხო, ეს არის შეიტყვიან ტრანსფორმაცია კი არა, უფრო განვითარებადი, ხო? განვითარებადი ვთქვი. კიდე აქ რაღაცების თქმა შეიძლება. Აბა ვნახოთ აქ პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივაც არის ერთად შეხეთხართ ნავში და ნახეთ 10-იანის მონეტები ამოვიდა. აქ სავარაუდოდ უფრო დაოჯახებაზეა საუბარი. აი ამ მეოთხე ვარიანტი, აი აქ. დაოჯახებაზე. ყველაზე კარგი პასუხი აი ეს იყო. აი აქ, აქ იყო ყველაზე კარგი პასუხი. ეს რაც შეეხება პირად სფეროს. ტაროს რჩევები. პირად სფეროსთან დაკავშირებით, პირად საკითხებთან დაკავშირებით. შემდეგი, ტაროს დახმარება კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში. ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის კარიერაში, ბიზნესში, ფინანსებში. აქაც იქნება 4 ვარიანტი. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება რომელიმეზე და პასუხს მიიღებთ თქვენ კარიერასთან დაკავშირებით. თუ როგორ წარიმართება, თქვენი იღბლიანობა, თქვენი წარმატება, როგორ ხედავს ტარო. ამოირჩიეთ რომელიმე არკანი. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, ისევ და ისევ შეგახსენებთ, რომელიც იქნება, რომელსაც აქ იქნება სხვადასხვა განსხვავებული ინფორმაცია. რომელსაც თქვენ აირჩევთ, აი ეს იქნება თქვენი. პრინციპში ეს არის თქვენ მონაწილე ხართ ახლა ტრანსცენდენტული თამაშის. ეს არის თამაში ტაროსთან. რჩევები ტაროსგან. ნახოთ, პირველი, კარიერასთან დაკავშირებით პასუხი. ძალიან კარგი პასუხია, აი აქ. კარიერასთან დაკავშირებით. იცით რა არის ახლა? აი აქ რო მე არ ვიცი ხა თქვენ ორივეს ქესი მიყურებთ ხო? ხო ესია. ახლა თუ თქვენ ახლა რომელ აქ არის ორი ფიგურა ხო ესია? ორი ფიგურა. ერთი არის ქვემოთ აი ეს დამორჩილებული ცხოველი და ზემოთ არის აი ეს ქალბატონის სახით. აქ არის სიტუაცია, როცა ადამიანი იმორჩილებს თავის საქმეს და კარგად მისდის ეს საქმე. და მეორეს მხრივ კი, როცა აი ეს საქმე იმორჩილებს ადამიანს და ინელებს, ასე ვთქვათ, ეს საქმე. ამ შემთხვევაში ეს ადამიანი არის ამ საქმიანობის დესტრუქციული ძალების მსხვერპლი, ასე ვთქვათ. აი თქვენ რომელი ხართ? თქვენ რომელიც იმორჩილებთ საქმეს და სიტუაციას, თუ საქმე რომელიც გინელებთ თქვენ? აი რაღაც აი ესეთი ინფორმაცია. ხა თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ მაგას ვიზია საუბარი, იმიტომ რომ აქ არის ორი ფიგურა, ხო?
Modit vnahot akhla tkven, ai piradat tkven, vins miqurebt. Ramdenat zarmatebuli ikneba es sakme tkventvis. Karierulat. Ki batono, umaghles doneze. Kvertxebis tuzi amovida tkventvis, vins miqurebt. Karierulat zarmatebuli ikneba es sakme tkventvis zalian. Shemdegi. Kariera. Karierul îți armate pe rugur hetas. Rugur hetas, karierul îți armate pe as. Acceas molodinis regimii. Magram mida gitratrom am karierul îți armate pe as și helskishlit piradi urtiertoba. Piradi sakmianoba, piradi sagithebi. Piradi sagithebi. Kali, rugur figura aiak amarganși. Aris ძალიან როიტყვიან თუ თქვენ მამაკაცი ხართ ახლა თქვენს გონებაში ხო ქალი ძალიან შემაწუხებლად გიტრიალებთ თავში არ გეშვებათ ქალზე ფიქრი ვერ აღწევთ თავს ქალზე ფიქრს ხოლო თუ თქვენ ქალბატონი ხართ მაშინ თქვენი პარტნიორი არის თქვენი მანიპულაციის ზეგავლენის ქვეშ Am შემთხვევაში ქალბატონებო თქვენ ხართ ძლიერი ამ ურთიერთობაში და იცით რა არის აი ეს საქმიანობა აი ეს ფაქტიურად არის ენერგიების წაგლეჯვის საქმია ენერგიების წაგლეჯვით არის რომელიღაზე დაკავებული ენერგო ვამპირით ასე ვთქვა ვამპირიზმით აბა ნახოთ აი აქ რამდენად კარგად ჩანს წარმატება რამდენად კარგად ჩანს წარმატება კაცისთვის კარგად ჩანს წარმატება. კაცისთვის ჩანს მიზნის მიღწევა, ენერგიები და ყველაფერი. ესე იგი, აი ამ კაცს, რომელიც აქ ჩანს, არ უმართლებს ქალთან, მაგრამ სამაგიეროდ უმართლებს კარიერაში, ფინანსებში და ბიზნესში. Misi-ți stuneba kalis mimart rom didia ძალიან tanac. Rogorc armat ebuli pirovneba, nahut isev ak. Rogorc armat ebuli pirovneba. Tkens armat eba schels ușlis tkveni romanti ulilt olva, tkveni sexual ulilt olva, tkveni partnioris mimart. Amitom, ceata zomiere batai giret, samparos aruquars aise. Ადამიანის გაფარნატება. აი აქ ჩანს თქვენი ემოციები. Აზრი გონება, სიტუაცია. Აზრს გონება სიტუაციას ამძიმებს ეს თქვენი რომანტიკული გრძნობები. ეს რომ არ იყოს თქვენი კარიერული წარმატება იქნებოდა უფრო დიდი. Შემდეგი Ariera, biznesi, finanțebi. Ak pironeba aghtsevs ragats simagleebs. Zarmatebuli pironeba chans. Kvertxebis mephe. Romelits ragats simagleebs aghtsevs, zarmatebas aghtsevs. Shemdeg. Karieruli zarmateba. Ai am arkantan dakavshirebit. Siptxile gamoichinet chemo kargebo. Tsalkhvesha dinebebi chans ak. Shansi ar gaushvat khelidan. Shansi romelits gamochndeba da sheileba ukve chans, ai shansi, magram khelidan ar gaushvat. Tkenzia bevri rame damokidebuli. Am shansis ganvitareba ar ganvitarebazia damokidebuli tkveni tsarmateba karierul sferoshi. Ai seti იყო პასუხები კარიერასთან დაკავშირებით. Ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობა, კაროსგან დახმარების მიღება. Ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა, კაროსგან რჩევის მიღება და ინფორმაციის მიღება ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ჯანმრთელობა Როგორც წინა ორ თემაში, აქაც ოთხ ვარიანტად გავშლი. 2
სამი ოთხი მოახდინეთ კონცენტრირება რომელიმეზე ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ვეკითხებით ტაროს ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა და ვისაც უნდა გაიგოს თავისი ჯანმრთელობა როგორი იქნება შემდეგ ვნახოთ აბა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებული. ჯანმრთელობასთან აქ აბა რა გითხრათ? იმდენად ხართ დამძიმებული თქვენი გრძნობებით, თქვენი რომანტიული, თქვენი სიყვარულის გრძნობებით, რომ აქ წამოიწია წინა პლანზე უფრო ემოციურმა ფორმა. ამით იხართ დამძიმებული, სხვა პრობლემა არაფერი არ არის. უფრო ემოციებზე დაფუძნებული თქვენი სიმძიმე, ემოციური სიმძიმე. Შეიძლება ეს სიყვარულთაც არ იყოს გამოწვეული. Უბრალოდ რაღაცა ემოციური ფონი. Აი რაღაც უარყოფითი, ნეგატიური ფიქრების გავლენაა თქვენზე, რაც გამძიმებთ. დეპრესიის გეშინოდეთ, დეპრესია და უნდა დათრგუნოთ. დეპრესია, სტრესი. Რისი მიზეზიც არის ძირითადად აი ეს უარყოფითი ნეგატიური ფიქრები, რომელიც წარსულიდან გებძვით. Შემდეგ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. აქ ჩანს მეცამეტი არკანი. ვინც იცის ტაროში მეცამეტი არკანი? ავადმყოფობა. გამოჯანმრთელება. თქვენ ვისაც გაქვთ ჯანმრთელობის პრობლემა და ამოირჩიეთ აი ეს არკანი. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ გირჩევთ ტარო, რომ ჩაატაროთ მედიტაციური ტექნიკა, მედიტაციები და სამყაროსთან იყოთ ახლოს. მიმართეთ სამყაროს. კი ბატონო, ჩივილებით მიმართეთ სამყაროს, მაგრამ ესაუბრეთ, სამყარომ დაგინახოთ, რომ თქვენ გახსოვთ ის. ხომ გესმით? სამყარომ დაგინახოთ, რომ თქვენ გახსოვთ ის, რომ ჩვენ ვართ სამყაროს შვილები. Ნუ იქნებით სამყაროდან მოწყვეტილები. თქვენ არ უნდა გჭირდებოდეთ ტაროს რჩევები. თქვენ თუ იქნებით სამყაროსთან დაახლოებული, ინტუიცია იმდენად გაგივითარდებათ, რომ ტაროს რჩევა აღარ დაგჭირდებათ. თქვენ თვითონვე, თქვენი ინტუიცია, თქვენი გულის ხმა გიკარნახებთ ამ ყველაფერს. მაგრამ იმდენად ხართ სამყაროდან გათიშულები და აი რო იტყვენ მოსიარულე არსებას დაემსგავს ადამიანი სამყაროდან გათიშული, რომ არც წამს მას, არც ღმერთი, არც უფალი, არც სამყაროს უზენაესი ძალები, არაფერი. მარტო მატერია. მარტო მატერია. დადექით სამყაროსთან ახლოს და სთხოვეთ სამყაროს, რომ გამოჯანმრთელდეთ, რომ გაგიცუფთავოთ სულიერი სხეული და თქვენი მენტალური სხეული და ეთერული სხეული და ბიოველი. აი სთხოვეთ თქვენი სიტყვებით, თქვენი აზრები. თქვენი აზრები გახდეს უფრო პოზიტიური. Როცა პოზიტიური გახდება აზრები, უკვე ადამიანის გამოჯანმრთელებას იწყებს მერე. იმიტომ რომ ავადმყოფობა ძირითადად უარყოფითი აზრებიდან მოდის. იმუნიტეტი სუსტდება და სხეულიც თავის დაცვის უნარს კარგავს. უარყოფითი აზრები ძალიან ცუდად მოქმედებს ჩვენს იმუნიტეტზე, ჩვენი სხეულის ჯანს, აი სიჯანს აღეზე ძალიან ცუდად მოქმედებს. ამიტომ არის ამდენი დაავადებები. სტრესული ცხოვრება. ნამდვილად არის სტრესული ცხოვრება დღეს. ამიტომ ჩვენ თვითონ უნდა შევიქმნათ რა ის პოზიტივი, ეს სიხარული, საბედნიერო რაღაცა მომენტები. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, როცა მართლა წამოწყობა არის ადამიანში და ადამიანმა თვითონ უნდა განკურნოს თავისი თავი პოზიტივით. თუნდაც არ გეცინებოდეთ, დადეგით სარკესთან და იცინეთ. ეს არის თერაპია. იცეკვეთ თქვენს ოთახში, ჩაკეტეთ კარები და იცეკვეთ.
ეს არის თერაპია. Იზრუნეთ საკუთარი თავის ჯანმრთელობაზე. Თქვენი ენერგეტიკული არხები როცა ხართ მოწყენილი, როცა ხართ მოწყენილი, ენერგეტიკული არხი არის ესეთი ძაბრისებური ფორმის. Ესეთი, აი ესეთი გაშლილი. Და აი ამ ფართო მხრიდან ღებულობს ისრუტავს კოსმოსიდან ენერგიას. Შემდეგ ეს ენერგია ვიტალიზირდება, გადამუშავდება და შემოდის ჩვენს სხეულში, ჩვენს ბიოველში, უფრო სწორად, ჩვენს ბიოველში. Ჩვენი ბიოველი იკვებება აი ასეთნაირად ენერგეტიკული არხებით. Როცა მოწყენილი ადამიანი, როცა დათრგუნული ადამიანი, ენერგეტიკული არხები როგორ გამოიყურება, იცით? Როგორც ყვავილი მოწყენილი, აი ესე ჩამოშვებული. Და როცა მხიარულად არის ადამიანი, არის ესე. Და ტრიალებს, ტრიალებს მარცხნიდან მარჯვნივ, ტრიალებს, ტრიალებს და როგორც მორევი, აი ისე ითრევს აი ამ კოსმიურ ენერგიას, რომელიც შემოდის ჩვენს ბიოველში. Ამიტომ იყავით პოზიტიურად და გეშინოდეთ დათრგუნულობის და სევდის. Იმიტომ რომ სევდა კლავს ორგანიზმს. Პირდაპირ მნიშვნელობით. Სევდა კლავს ორგანიზმს. Შემდეგი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Აქ თითქოს ჩანს კუჭნაწლავის პრობლემები. Და ეს აისახება თქვენს ხასიათზედაც. Მარტოობა გიჭირთ ძალიან. Მარტოობა გაღიზიანებთ. Ცდელობა არის. Ცდელობა რომ რაც შეიძლება უშველოდ საკუთარ თავს. Ფიქრები, ინფორმაცია ძალიან ძალიან ცუდად მოქმედებს თქვენზე, ნეგატიური ინფორმაცია. Თქვენ ნახავთ თქვენს გამოსავალს, გზას აუცილებლად ნახავთ. როცა გეცოდინებათ მიზეზი, თუ რატომაც ხართ ასე, ის უკვე ნახევარი საქმე გაკეთებულია მაშინ. Მერე უკვე იცით, როგორ მოიქცეთ. აი ამ შემთხვევაში მესამე ვარიანტი, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას? Როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას? Თქვენ იხარჯებით რაში იცით? Საკუთარი თავის დამკვიდრებაში და საკუთარი თავის რაღაცა მსუმტკიცებაში, სულ ვიღაცას რაღაცას უმტკიცებთ. Ვიღაცას რაღაცას. ინსტინქტურად იქცევით. აქ არის რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები ეს არის შანსი, რომელიც უნდა გამოიყენოთ. Შანსი თქვენ ჯანმრთელობას ეხება. Ძალიან გონივრულად უნდა გამოიყენოთ ეს შანსი. Და ნახეთ, აბა შედეგი. შედეგი ნახოთ. Შედეგი. აქაც ეს ყველაფერი დაკავშირებულია უფრო ემოციებთან. თქვენი დაავადება წარმოშვა ემოციებმა. წამლობას საჭიროთ, კურნალობას საჭიროებთ. თასები უჭირავს. Თასებში რაღაცა ასხია. ალქიმია. თქვენ საჭიროებთ კურნალობას. Და ნახოთ თქვენს გამოჯანმრთელებას როგორ ხედავს. შენიერი, კარგი. თქვენ გამოჯანმრთელდებით და იქნებით კარგ ხასიათზე ისევ. Არაფრის შიში არ გქონდეთ. Უბრალოდ სწორად იცით რა არის, გაითვალისწინეთ, რომ თქვენი ავადმყოფობა გამოწვეულია ემოციებით. Აქაც, აქაც და აქაც. ყველა შემთხვევაში, აბა აქ ნახოთ. აქო საერთოდ. აქო საერთოდ უგმაყოფილო ადამიანი თავისი ცხოვრებით. სიყვარულის გარეშე უგმაყოფილო. სიყვარულის დეფიციტი. დათრგუნულობა. ენერგოვამპირიზმი. თქვენ ცხოვრებაში ადამიანი იყო, ვინც დაგაკლოთ სიყვარული, ვინც დაგაკლოთ მოფერება. Და მერე წავიდა. თქვენ ამას განიცდით ძალიან და აისახება ეს თქვენს ჯანმრთელობაზე.
Rahat mama valsi, tu înci am tăiat obașul gorhedaus. Cada sarebat. Tu înci rahat să sășuale bebs mimartăt. Acțans magi. Rahat să sășuale bebs mimartăt. Chile bagmo salu medicină, chile bagat pitoterapie. Nu rahat ezoteric, ezoteric asta rahat sebs. Rahat sebs mimartăt. Tu înci chancart camu jam tăiat bolig. Mai tăm cărgat cam copot. Mersi, gargat, gam popot. Da, nahot, taros, dahmareba, când ești ceana pictan, da, gam șirebit. Concretul, ragața ceana pictan, da, gam șirebit. Visa obret, iratul tietobaze, visa obret, carieraze, visa obret, geamteobaze, da, eha, concretul, lat, adamiri, ceana pictan. Este tot variantat. Erti, ori, sami, da, otri. Co, cer ce ai picret, că e concret uli ragață ce ana picri. Ai am otri varianți. Nahot echa. Irveli, tu ai nici ana picri. Tu ești ce-ți emne, da, tu ești parveloba. Meore. Meore. Acas, asetive dahmareba. Zalian, zalian arg dros apirep timp tu ai nici ana ceana picri ca în hoțele bas. Zalian muzomilat, zalian arg dros, și s-a pamis dros. Abam nahot helis momartva rogor chans, randinat mogemartebat heli. Triumfaluri sla. Triumfaluri sla, ce mukargo. Agram akarda gavic, de terti rame. Vigacam șeileba, ragac tchovot. Da uaria vutrat. Tkun gai madrept. Ajam tkun șana piktan da gav șirebit. Magram amis paralelura, ceilba vigacam ragac tchovot. Uradgoi smig marda tovot. Rogorc ghtis madli. Rogorc kvel mokmedeba. Ai iset nairat unda ganatsilot. Ai es ragatsa gamardveba. Rats tkvenze modis. Imasats unda utsiladot. Shemdegi. Tkveni chanapikri. Tkveni chanapikri ratkma unda asruldeba. Imito ro es dziritadat ari zala. Când zalas plopt, zalien dit zalas. Zlieri adamieni hart. Shemdek. Es ak vinc chai pikra. Ai ak vinc chai pikret, es ari gadasakhedit, tkveni gadatsvetileba. Da unda gatvalot, tsinas tsar, tsinda tsin, sad dgalt nabichs. Sad dgavt nabits. Tkveni chanapikri, zalien arasor dros. Mogindat ai am chanapikris ganxortsieleba. Zalien arasor dros da arasor situatsiashi da arasor chercheuli vinc aris, vinc gavt chercheuli pirovneba ai mis mimart. Arasorat gavt chercheuli. Pirovneba, situatsia da dro. Amitom ak daguirvebit igavit ai am situatsiashi. Anu, ese gi am variantidan, sami momeţona, da meotxes arvurchev. Arvurchev rom ekhla daiqos ais tavisi chanapikri. Visas mogesurobat personalura taros gashla da ai magatat ai ese situatsiashi ro gaverkvet. Rodis unda daiqos adamianma esa tu is sakme, rom meti tsarmateba khondes. Shegezliat damirikot. 5 9 9 5 7 7 3 4 3. Vimeoreb 5 9 9 5 7 7 3 4 3. Damirekat ami mesijet da gavargviot. Is rats tken gainteresebt. Darostan ertat. Minda gisurot jamteloba, bedinereba, kargat qopna. Da didi madloba qvelas.
ვინც იყავით ჩემთან ერთად, ვინც გამოიწერა ჩემი არხი და ვინც ახლა იწერს, ვინც მიყურეთ და ვინც მისმინეთ, ყველას დიდი მადლობა. Minda gizurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრაზე.